Gedevan Popradzem, Saprocedurus, Sakit Takomitet, Praxi, Dangasulis, Sakit Bimarta. Informatia Sadas Tureps, Praxi, Towns Domarets, da Ambobs from Popradzem, Artis, Dato Bazet, Anagans Hadeba. Dinaratis Shepasabit, Pakti, Sam Zuharo, Ambobs from Besselias, Dagidevram, Denime, Deputatis Mirce, Mushel Bulli, Canoniro, Ara Constituzuri, Processi Kip, Iarze Orienti Repuli. Gedi Popradzem Gushin Momarta, me როგორც ფრაქციის თავმჯდომარეს და დატოვა ფრაქცია და მე როგორც ვიცი მან პარტიის დატოვების შესახებაც შეიტანა განცხადება პარტიაში. Ზოგადად როდესაც გუნდის წევრები ტოვებენ გუნდს არის ძალიან სამწუხარო, მაგრამ ჩვენ გვაქვს კონკრეტულ მოწმობასა საქმე ერთ-ერთი მაგალითია ძალიან თვალსაჩინო რომ ანტიკონსტიტუციური კანონის ხარდაჭერის გამორიცხვის გამო გუნდის წევრებმა დატოვეს მათი არჩევანი და მათი გადასაწყვეტი.